მე ანძიკო სულუხია ქალაქ ქუთაისიდან დროებით მაცხოვრებელი ყველგან რა თქმა უნდა ვალების გული და გეიხი და ყველაფერი ხო და ხალხი მილიარდობით ფულს ჩოულობს განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო მოქმედება ალასანიაში ალასანია გაყიდა მისი დეპუტატობა 2 მილიონ დოლარად როლანდ ახალაიას მიყიდა რო არ დაეჭირათ როლანდ ახალაია ამის გულიზა ის გადაარჩინა ციხე თამაქთო ფულები შეიძლება ჯიბეში თელი ზუგდით ლამაცობა როგორ ორჯერ ვიყავით იქ და ხალხი იძახოდა რომ რა ტყვილა გვაწვალებსო ტყვილა გვაწვალებს ეს პატრონს აკვდავიო ფული გაყიდა 2 მილიონ დოლარად ეს აქედან ვიცი მე მეორე კაბელების საქმეზე რაც შეეხება კაბელები ჩემს სახლში ჩემს გარდეთ ვერავინ და გინდა თქვენი სახლი იყოს თქვენ უპრეცის გარდა ვერ გაგი მაგაცაც აქვს წელი მიღებული და იკლავს თავს ახაროს რამეფრად გადირჩინოს თავი ეს ასე არა ასტორი უცუბასწვილი კი დრო იძახეთ ასე მე არაფერი საქმე არა მაქვს იმას ივანიშვილთან ივანიშვილმა მეიყვანა მისას საქმე გზა კვალი დააყენა თანამდებობა და მოირგეს ძველი სააკაშვილის კანონი და იქიდან ფულებს შოულობენ აღარ შეთვალეს ეს მისი საქმეა კანონები რაც იყო ხო როგორცაც ეს ახლა თუკი არ შეცვლის და იქნა ასე გააგრძელებენ კიდევ დანარჩენს ეს ხალხი ამის გარდა ქვეყანა მე მინდა რომ დებატებში გამოვიწვიო ის ხალხი ნაციონალებიდანაც ასევე ოცნებიდანაც და ვინც იყო ოცნებაში აი ალასანიასაც პირში მეტყვი მუმბასაც ყველას ვინც კი არის ვისაც ჩან დავწერ და დაგიწერ და დებატებში იქ ვიტყვი გამართულად ყველაფერი და დომტკიცებ კიდევაც დომტკიცებ მე 85 წელს მიღწეული კაცი ვარ ხო და მე აგერ მაწვალებენ ისე რომ როგორც ძახს ხო გააწვალებს კაცი აი ასე მაწვალებენ მიტომ ამგეს ნამუსი არა აქვს აბრალებენ ყველაფერს ახლა დღეს ივანიშვილმა გზამისა კვალიმისა ისევე ფულები ამათხოვრემა ხო და დღეს ახოცავენ ხელს თვითონ ივანიშვილია ყველაფერი ივანიშვილმა გააკეთა მის გასაკეთებელი წევიდა და თუ მოვიდა ის გააკეთებს ყოველთვის დაგეგმილი რაც ქონდა ყველა ამგენმა ჩაჭამა და არ გოუმართლა ივანიშვილს და ცოტა ფულები დახარჯა გეთო ამანუ ამას მე ვიტყვი იქ საათსარქმელი ახლა ამ დროში მე ვერდივეტები თუ რა არც არ ვიცი და ნევრებზე მოქმედებს ყველაფერი არ შემიძლია რომ დაწარებულად ვილაპარაკო იქ ვილაპარაკებ როგორც ეს წერია ამისთვის გთხოვთ რომ გამიშვათ დებატებში ნაციონალებთან ოცნებასთან ხო და ზოგიერთ უმასთან ნუ ჩამ ვისაც ჩამოუწერ ახლა მე გვარებ და დაგირავთუებ განცხადებით აი ეს ხალხი მინდა დებატებში რო შეხვდა ველაპარაკო ამგვის ყველაფერი და დომტკიცოთ ჩემი სიმართლე